Მოგესალმებით. Salami, გამარჯობა. ეს თქვენი. Მადლობა. დავიწყოთ ესე იგი, ხო? მე მერაბ სეფაშვილი. დავიბადე 1961 წელს 15 ოქტომბერს. Ამდენი წელი გავიდე შემეშინდავს. გავიზარდე თბილისში, ცხოვრობ თბილისში და ვაპირებ აქ ცხოვრებას. Სანამ ამ ინტერვიუს დავიწყებდით, წამოვედი სახლიდან, მოვედი აქ, მოусმინე მუსიკას. ეხლა ვიმყოფებით სტუდიაში, სადაც მაქვს ხოლმე რეპეტიციები. აი ეს ცხოვრების წესია დაახლოებით ჩემი, სანამ რაღაცას დავიწყებ. როდესაც ჩემს ბავშვობას ვიხსენებ, როდესაც დაფიქრდებ, ხა ადამიანი ყოველ წუთში არ ფიქრობს ხოლმე თავის ბავშვობაზე, თავის გამვლელ ცხოვრებაზე, იმიტომ რომ მე მოწყობილი ვარ ესეთი ალბათ, რომ სულ წინ ფიქრობ თუ რა და როგორ და რატომ და როგორ შეიძლება მოხდეს და რა შეიძლება მოხდეს, მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან მაგარია იმ ემოციების გახსენება, რაც ბავშვობაში გაქვს გავლილი. პირველი დალევა, პირველი სიგარეტის მოწევა, პირველი ჩხუბი, პირველი შეყვარება. ეს ყველაფერი ჩემ ბავშვობას უკავშირდება და მაგარია რა ძალიან. ბავშვობის მელოდია. რა თქმა უნდა იყო მოდაში ორერა და ეს ქართული მელოდიებს გულისხმობ. მე მუსიკოსების ოჯახში გავიზარდე. აქედან გამომდინარე ძალიან ხშირად და ბევრი მუსიკა მესმოდა. რა თქმა უნდა მამაჩემის, დედაჩემის აი ეს სიმღერები, რომელიც ასრულებდნენ, ეს პირველი მელოდიები, რომელიც მე მესმოდა. ვთქვათ, აი ჩემო ჩიტუნია და ეს რაღაც ეს სიმძველი ძველი სიმღერები. მახსოვს ფირფიტები, რომელსაც ვატრიალებდი და სახლში ჰქონდა ბახი და ოსკარ პიტერსონის ტრიო. ეს ფირფიტები არიშოვებოდა და როდესაც მიდიოდნენ გასტროლზე ჩემ მშობლები, ჩამოქონდათ ეს და აი ამას რომ მოусმინე, მივხვდი რო სხვა რამე შეა საქმე. აი ეს ჩამჩა ბავშვობიდან რა. პირველად მაყურებლის წინაშე საინტერესო და სასაცილო ისტორია, იმიტომ რომ იყო თვითმოქმედი ასეთი ანსამბლი, თვითმოქმედება ერქვა მაშინ ერთ-ერთ კულტურის სახლში, მამაჩემი იყო იმ სახლის თქვათ ხელმძღვანელი და მოგცა საშუალება რომ დაგვეკრა, გვემუშავა მოკლედ ჩვენ თავზე და პირველი კონცერტი ჩავატარეთ აი ამ კულტურის სახლში. კონცერტებზე ხშირად მიწევდა ყოფნა ოღონდ პარტერში, ხო? დარბაში, მაგრამ აი სცენაზე რო გავედი, შიში იყო, მორიდება, არ ვიცი რაღაცა სხვა გრძნობა და აი ეს ესე იგი ნახევრად კი არა ფაქტიურად მოტრიალებული ვიდექი სცენაზე და ჩავამთავრე ეს ჩემი რამოდენიმე სიმღერა და იყო მე ძალიან ბედნიერი წუთები, იმიტომ რომ ეს ყველაფერი როგორც ჩანს იმ წუთში მოეწონა მაყურებელს და იყო აბლოის მეტე რა თქმა უნდა ნახევარი დარბაზი შინაურები იყვნენ და გამხნევება ამბავი და ძალიან ბედნიერი ვიყავი მოკლედ. მე რომ კალათბურთელი ყოფილიყავი, უფრო მაღალი ვიქნებოდი ჯერ ერთი. ძალიან მაგარი სპორტია, მაგრამ მიყვარს, მაგრამ მომწონს. ვთამაშობდი ბავშვობაში კალათბურთს, არც ისე ცუდად. ხელბურთსაც ვთამაშობდი, ფეხბურთსაც ვთამაშობდი. კალათბურთელი ყოფილიყავი, გავათამაშებდი კალათ ბურთს. მივცემდი კარგად პარტნიორს პას. ყველაზე მთავარი აზროვნება, ასე რომ ვიაზროვნებდი მოედანზე უფრო კარგად, ვიდრე ვთქვათ ამას აკეთებს ვინმე, ვინც მომწონს. ჩემი სუპერძალა, არ ვიცი რა არის ჩემი სუპერძალა. ფიზიკურად თუ ავიღებთ, არ ვიცი, არც ისე სუსტი ვარ, როგორც ჩანვარ, რომ იცოდეთ ეს ისე. მაგრამ სუპერძალა ალბათ არის დამოკიდებულება ადამიანებთან მიმართებაში. ვარ ძალიან მობილური, კონტაქტური და ალბათ ეს არის ჩემი ძალა, რაც მე აქამდე კიდევ მასოცხლებს და მეადვილებს სცენაზე ყოფნასაც, ვთქვათ, ურთიერთობასაც ხალხთან და აი ეს არის მთავარი. ცრუ ამბები ჩემზე ძალიან ბევრი გამიგონია. არ მახსოვს 90 წელი, 91. ქუთაისში ვიყავი, სტადიონზე მქონდა კონცერტი. გავარდა ხმა, ვიღაცამ დაარეკა, მაშინ არ იყო მობილური ეს კავშირი და დაარეკა ჩემთან სახლში, რომ ისე იგი ავარიაში დავიღუპე. წარმოიდგინე ხარ, სანამდე ეს გაირკვეოდა. მე ამ დროს წამოწოლილი ვარ გასახლებში, ველოდები საღამოს რეპეტიცია მქონდა და აი ესე კინაღამ ინფარქტი დამართეს ხალხს რა. კადრს მიღმა ჩემი ცხოვრება, მრავალფეროვანია ჩემი ცხოვრება. კადრს მიღმა არ არის ისე რომ რაღაცა სტანდარტები ცხოვრობ, თქვა დილას ადგები, ვარჯიშებ, ესე არ ვარ. ხშირად მინდება მეგობრების ნახვა და მივდივარ. ხშირად მინდება кейფი, იმიტომ რომ ჩემი სტილი არის ესეთი, მაინც ძველმოდური, მეგობრებთან ერთად დროს გატარება. და ეს ესეთი ცხოვრება უფრო მაქვს. მუსიკა, რომელიც მაბედნიერებს, მთელი ჩემი ცხოვრება, საუბარი, მოქმედება, ყველაფერი არის მუსიკა. ასე რომ ყველანაირი მუსიკა მაბედნიერებს. არ ვიტყვი რომ ჩემ მუსიკას უსმენ, იმიტომ რომ ჩემ მუსიკას მე ვაკეთებ და მე რა გამოდის სხვა უსმენს, მაგრამ მე არ მიყვარს ჩემი მუსიკის მოსმენა, იმდენად ვიცი რაც არის და იმდენად ვიცი რომ უკეთესად შეიძლება გაკეთდეს. შეყვარებული მუსიკოსი. მუსიკოს რომანტიულია ძალიან და მაგარია, როგორც პოეტი, როგორც მხატვარი, როგორც ყველა, ასევეა მუზა ძალიან მნიშვნელოვანი მუსიკოსისთვის.
სხვანაირი ადრენალინი გაქვს, სხვანაირად აკეთებ, 50%-ით მეტს აკეთებ ვიდრე ჩვეულებრივ მდგომარეობაში. სიმღერა, რომელიც არ მბეზრდება. ეგეთი სიმღერა არ არსებობს. Filmi vici romelis am bezdeba esari mimino magalitat magram ega simura ar maqs ertkhel siamovnebit chevkhdebodi ai siamovne chevkhdebu Stevie Wonder's ba chebs sam mishlovane khra am temaze chven ar saubrobt mara ertkhel siamovnebit chevkhdebodi Ilia Chavchavadze kitkhavdi tu ras fikrobs sakartveloze dges rogor sheapasebda chveni kveqnis dgomarobas siamovnebit gavigebdi ra tro sheleba ragatsashi tsvdebit chven sheleba ragatsas sorat ar vaketeb siamovnet mousmendi miukhet imisa ro sva epoka magram sneoba erti adamianis ჩემი აზრით. ერთი სიმღერა ჩემი შემოქმედებიდან. თქვა თეთრი რაში, ხო? თეთრი რაში, რომელიც არაზრს არ დაბერდა და არაზრს არ გაცვდა თავისი მნიშვნელობით. და გაიღიმეც, რა თქმა უნდა, იმით, რომ ესეც არ ცდება არაზრს. ნიჭი შრომა გამართლება. თუ გაქვს ნიჭი, აუცილებლად უნდა იშრომო და გამართლება იქნება 100%-ით გეუნებით. ყველა ნიჭი ერთ ცოტა ზარმაცი არის, მაგრამ შრომა როდესაც იშრომებ, ის აუცილებლად დაუფასდება იმ ნიჭიერ ადამიანს, როდესაც საკუთარ სიმღერას არ უსმენ. ეს ნორმალურია. როდესაც არ უსმენ, აი როდესაც ჩააცივდები და უსმენ, ეს ცოტა არანორმალურია. ჩემი აზრით. ემოცია სცენაზე არის სხვა განზომილება, ჩემი აზრით და აბსოლუტურად სხვა სამყაროში ხარ ის რაღაცა რამოდენიმე საათი, რომელსაც ატარებს სცენაზე კონცერტის დროს გულისხმობ. ეს საოცარი ემოცია და ამას ვერ გაიგებ თუ არ გააკეთე რა. ვერ გადმოცემ ესე. ძალიან რთულია თუ არ განიცადე ეს რა. და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ემოცია, იმიტომ რომ ამ ემოციას გზნობს ის ადამიანი, რომელიც შენ გისმენს და ამის მიხედვით მოძდის მასაც ემოციები შენს და შენთან დამოკიდებულება. ეს არის ჩვეულებრივი საუბარი მაყურებელთან. შეცდომა, რომელიც გავიმეორე. ბევრი. ბევრჯერ და ვიმეორებ იგივე შეცდომებს ადამიანები. წესით არ უნდა გაიმეორო შეცდომა, რომელსაც ვთქვათ დაუშვებ, ის უნდა იყოს ძალიან დიდი მაგალითი შენ ცხოვრებაში, მაგრამ იმდენ შეცდომას უშვებთ, რომ ვერ ვიმეორებთ. ახლა კონკრეტულად არ ვიტყვი რამდენ რა შეცდომებია ეს. ჩემი სიმღერები დღეს გუშინაც გუშინ წინაც მიხარია რომ არის პოპულარული და უყვარს ხალხს და მიხარია რომ წინათაობაც არა, უფრო წინათაობაც კიდე უსმენს და იციან და მიყვარს ეს და მახარებს ძალიან, იმიტომ რომ ჩემს კონცერტებზე აი რაღაცა მართლა ყველა თაობის ხალხი დადის და განსაკუთრებით აი სუპერ ახალგაზრდა თინეიჯერებსაც კი ახსოვთ 20-25 წლის წინანდელი სიმღერები და ძალიან ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ასე რომ მათ დიდი მადლობა. გაიღიმე. ძირითადად ვიღიმე ესეთ ხასიათის მაქვს მე და ალბათ ესეც დამნიშნულია შენი პირადი ჯანმრთელობისთვის, იმიტომ რომ ხშირად უნდა ვიღიმოთ, ხშირად უნდა ვიცინოთ, არ უნდა ვიცხოვროთ, აი როგორ გითხრათ, რაღაცა ბოღმით და მძიმეთ, უნდა ვიყოთ ფსუბუქები და უფრო დიდხანს ვიცოცხლებთ, ჩემი აზრით. კონცერტი, რომელიც მინდა, ალბათ ჩატარდება მალე, ყველაფერს ვერ მოვყვები ახლა, უბრალოდ მოვყვები იმას, რომ ეს იქნება სიმფონიური ორკესტრთან ერთად და იქნება სინთეზი ისეთი რა, აი ჩემი და სხვანაირი მუსიკის და ჟღერადობის. ასე რომ ნახოთ რა გამოგვივა მაგ საქმიდან, დანარჩენს მე მოგიყვებით კონცერტის წინ. სხვაგან რომ დავბადებული ხარ, იქნებოდი ისეთი როგორც ის ქვეყანა და როგორც იქ ცხოვრობენ, ალბათ იმ ცხოვრების წესით. არ გულისხმობ, სხვაგან რომ დავბადებული ხარ, უფრო მდიდარი ვიქნებოდი როგორც თქვა მუსიკოსი და რაღაც. არა, ამას არ გულისხმობ. უბრალოდ ვიზახი რომ სხვაგან იმიტომ ვერ გავჩერდი მე რომ მიყვარს ესეთი ქვეყანა და ესეთი ხალხი მომწონს უფრო ვიდრე სხვაგან მინახავს. აი ეს არის და ეს გენიოსი მუსიკოსია. ჩემთვის არის მაინც როგორც კომპოზიტორი, მომღერალი, მუსიკოსი სტივი ვანდერი. მე მგონი იმდენს ვლაპარაკობ ყველა მისის, რომ ეგ ეს ადამიანი ერთ-ერთი ჩემი ესეთი ფავორიტია მთელი ცხოვრება და საერთოდ ჩემთვის ზოგადად მთელი პლანეტის პოპ კულტურისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანია. ჩევა მშობლებისგან. ყველა მშობელი აძლევს რაღაც ასაკში რჩევებს. თუმცა მე ნაკლებად მაძალებდნენ ყოველთვის და მაძლებდნენ თავისუფლებას რა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის. რჩევა იყო ყოველთვის, როგორ გითხრათ, ირიბი ვიდრე პირდაპირი ესეთი. რო ეს არ გააკეთო, ის არ გააკეთო, ესე არისო. არ მოატყუ იყო ყველაზე დიდი რჩევა და ეს სულ გამყვანფელი ჩემ ცხოვრება. როდესაც გავჩერდი, ყველაფერი გაჩერდა. აი მაგალითად, ჩემოქმედებითად რო ჩერდება ადამიანი, მაშინ არის ძალიან დიდი პრობლემა, მაშინ ესე იგი. ესე იგი რაღაცას ვერ ხარშავს სწორად,
an ragața să apire. Ezam nișunovă în țaris, muzicosistui, handahan sudit, sunt drog, ca de depresie și magra. Ezam, e depresia mea, e ce o să ragața ahlis, ca de teba. Ezam nișunovă în momente, iar o să cer de bida, ca utave blat arhar suga, e suragața, hoci ai gindor ragaț, e mai magal tarmum. La gacer de ipicro, da mere gage, tu hirebuli ginda gage. Carieristui se radautme, ar pe țar dautme, carieristui, tu ar fi gulis, mai turom, și ai mezlu, be, scoacă ca nașii me mușeau, da. Finansurat, ragaț, gambar tu lui copil, ca magram, vera, be, șele, be, egonos, rom, e ragaț, zbigone, mare sesie, be, mai insista, be, suna haus. Tu ca tis, adamia ne fi vins, tu ca tis, emota, o să-i sacă, te vedem, da, contracte, e zgapor, me bazei, oak la barak. Be, bednero, rupulotat. Probednero, e crevo de pulit, e vitor, be, adamia ne zgaga harem. Politica și ar muri, da, din altfel. Pulit. Maxus ertel vitire, pe urger maxus rovitire, kinoze smitire. Nu, da, am tiro de jaris ca să mama se vorbită. Fevo de tiri, tra, nu, a hoiz ru arginu, a ce nu da, ta visit modi stremle. E sa da mea nu riera, rotire, se gak, ragaza, kide dak, ce ragaza da mea nu riera. Cele burat, udar de li agara vara, se ce mai rar se bos. Cele burat, mi hoars, isak mera sa cvakete, cele burat. Mi-aș ce megobrebi, șele bagararian, ce-mi zgurde, sos chlebe ararian, mai ins mi-aș cele burat, îmi doro. Is ragața, radski hoars, is argavit, de baraz, roz, cele burat, is džani agaramak, magram, žini, cele burat, vax. Am interviu, ce-mi dec, ceau al cuemot, studia și de gavac zeleb, ușeau basa, se tiam pe pic, ne-am. Da, mere da ureca un megobrebi, rasa ca tebe, mai ți rah tebe. Da, bolus, rasa, ce-mi zec, oela zec, șirat, ugla ven, aruisi. Merap se pașuri meugle, merap se pașuri simbole, merap se pașuri carta istoala. Merap se pașuri meugle, nino ciurhaze gahlaut, orișvilis deda, orișvilis bebia, cargi gogoda, nu rabi se pa, suda formaș juerari, gera amat copop da, magram, podis formaș ida, imedia pe etnera da carga tikneba. Kidera, merap se pașuri simgerebi, merap se pașuri simgerebi, și simgerebi, romesa smevasul. Aris actualuri, mihariaru guglaven, mihariaru uquart, da, ai es mațos chlebs de ma bednerebs. Da, bodos minda githat ro zan didi madloba da miqvarhart. Qvela miqvarhart, vins gviqurebt, vins ar gviqurebt da mere nakhavt da dagugulavt isinits miqvarhart da miqvars chemi kalaki, chemi sakartvelo, miqvars da bednerero tkventan ertad tskhovrob. Da gavimarchvet.